შია. კითხვა რა გვაქვს? მოხდაო რუსებიო, ისეთი კარგები არიანო? ორი ფიჭვი გაქონდათო და არაფერს არ უშვებოდნენ რა. აი ამას ამბობთ ეხლა თქვენ. აქ ესე იგი, ამას გეუბნებით. არა, მე გეტყვით ერთ რამეს. საქართველო გავიდაო, ქუჩისგან ვაფშე არ გამიკვირდა. ბატონო გიორგი, საქართველო გავიდა ქუჩისგან, ეს საერთოდ არ გამიკვირდა რა. საქართველო გავიდა 72 ადგილზე წაკითხული შინაარსის გაგებითო რაღაც გამოკითხვა იყო და თუ თქვენ გამოგკითხეს, ეტყობა, იმიტომ გვაქვს ესეთ დაბალი რეიტინგი. რა ამდენი რამე ვილაპარაკეთ თქვენ საწინააღმდეგო და აქეთ მომიტრიალეთ სრულიად ულოგიკოდ. თუმცა ეს თქვენი სტილია, რომ ეგ არის პუჩისტების ლოგიკა. სხვა არაფერი. კარგი, ეროვნული მოდით დამხობაში მონაწილეობა მიღებული ხალხის ლოგიკაა ეს. ეხლა ან მაგას დაადასტურებთ, რომ ეროვნული ხელისუფლება ჩემი დამხობილია, ან ამაში მონაწილეობა მაქვს მიღებული. ან და კიდევ ერთი ტოპ მატყუარა ხართ, ისე როგორც ყველაფერში რა. მიჩივლეთ, აბა. არა, არაფერს არ გიჩვენებთ. სად ეხლა კიდე ისა რა ქვია, იმ მადევნინე თქვენი თავი, მერე იტალიაში გაიქცევით ან სადმე და სად აგდიოთ ეხლა მე? ხო, არა, აქ იმდენი ცილის წამება ერთი მივიღეთ. სოზარი არ იყო, რომელმაც მიშას არჩევნები ისა რა გაუპრავა და მეორე თქვენ არ იყავით პუჩისტი კიდე რა. რა იყო სიმართლე ძნელია, ხო? ესე იგი, ეხლა აბსოლუტურად სერიოზული მატყუარა ადამიანი ბრძანდებით და უპასუხისმგებლო რა. მართლა, უპასუხისმგებლო მატყუარა ხართ. აი ჩვეულებრივი. აი რაღაცა პროვინციული.